ოკუპირებულია ტერიტორია და იქ როგორ აბა ისინი არ დასჭიან და ჩვენ კიდე თუ აქეთ არ მოხდა იმას ვინ დააკავებს და ვინ დასჭის პირიქით აწინაურეს კიდეც თქვენ ამბობდით ახლა რომ ხშირად დადიოდა მოხარგული მართა სასაფლაო ხშირად დადიოდა როცა მოდიოდა ხოლმე ვეტყოდი რომ ძალიან ხშირად დადიხარ მეთქიშვილო იქა და ასე მეტყოდა ხოლმე რომ ჩვენც დავიხოცებით და იქ რომ მივალთ პირნათელი უნდა ვიყოთ იმ ბიჭებთან და შერცხენილი არ უნდა ვიყოთ ესეთი პატრიოტი ადამიანი იყო და ეს ვერაპატიეს ვერაპატიეს სამშობლოს სიყვარული ვერაპატიეს ვაჟკაცობა ვერაპატიეს აიძულებდნენ დროშაზე შემდგარი იყო, მაგრამ არ შედგებოდა დროშაზე. იმიტომ რომ საწოლთან ეკიდა დროშა და ისე ეძინა. იცოდა იმ დროშის ფასიც. ჯარისკაცი იყო, სულით ხორცამდე ჯარისკაცი იყო. იმ წუთში ჯარში არ იყო იმ პერიოდში, მაგრამ ყოველთვის მზად იყო სამშობლოს დასაცავად ნებისმიერ წუთში. 6 წელი გავიდა არჩილთა თუნაშვილის გარდაცვალებიდან. ჩვენ კიდევ ერთხელ გავიხსენეთ და პატივი მივაგეთ მის ხსოვნას. Არჩილი იყო მაგალითი მეგობრობის, ვაჟკაცობის და ქართული ჯარისკაცობის.